შეიცვალა შეტევის მიმართულება, კარგი პასი! შესანიშნავი გაკვეთება! საჯარიმოშია გიორგი ჩაკვეტაძე და ჩაწოდება არ გამოვიდა, რეებს აკეთებს გიორგი ჩაკვეტაძე. ბრწყინვალეა საქართველოს ნაკრების შეტევი. იყო ჩაკვეტაძემ. ერთი მოძრაობით გააქრო მოედნიდან ყაზახი ფეხბურთელი, შესანიშნავი მოძრაობა. ერთი მცველი მის წინააღმდეგ შევიდა საჯარიმოში გიორგი ჩაკვეტაძე ცენტრისკენ წაიღო, ერთი მოძრაობა, მეორე დაატყა და გადარჩა ყაზახეთის ნაკრები. ძალიან ძლიერი დარტყმა რიკოშეტი და კუთხური იქნება. ერთი მცველი ჩამოიტოვა გიორგი ჩაკვეტაძე სწრაფად გადადის ნაკრების ნახევარზე. ზუსტად და შეაჩნია გიორგი მერებაშვილი, კვეკვეს კირი გაითამაშა ბურთი კანკავასთან, ჩაწოდება აღარ გამოუვიდა საქართველოს ნაკრების კაპიტანს ჩაკვეტაძე. ძალიან გაუჭირდა ჩაკვეტაძის წინააღმდეგ შესანიშნავი გადაცემა. მერაბაშვილი კარგი მოძრაობა, მეორე ჩაწოდება და კიდევ ერთი კუთხური. კარგი პასი ჩაკვეტაძეზე, აბა გიორგი რას იზამს ვნახოთ.